ურთიერთობა, რომელმაც გაუძლო დროს ევროკავშირის დღის აღსანიშნავად ეროვნულ გალერეაში გამართულ გამოფენას თბილისის მერი დავით ნარმანია დაესწრო. ფოტოგამოფენა საქართველოში ევროკავშირის ელჩმა იანოშ ჰერმანმა გახსნა. საქართველოს ეროვნული არქივის კოლექციიდან გამოფენაზე წარმოდგენილი ძველი ფოტოები იმ ადამიანების ისტორიას ასახავს, რომლებიც ქვეყნის განვითარების მომავალს ევროპული ღირებულებების კონტექსტში ხედავენ. ეს არის შესანიშნავი გამოფენა, რომელიც ძალიან ბევრ საინტერესო რამეს თავაზობს. ჩვენს მოქალაქეებს, რომელთაც აინტერესებთ თუ საიდან დაიწყო და რა სახის ურთიერთობები არსებობდა ევროპასა და საქართველოს შორის. ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ ტრადიციული და დიდხნიანი ურთიერთობები არსებობდა როგორც სოციალურ-კულტურულ სფეროში, ასევე ეკონომიკის ცალკეული მიმართულებებით და ხაზს უსვამს კიდევ ერთხელ იმას, რომ ამ ისტორიული ურთიერთობებიდან გამომდინარე ჩვენი მომავალი ადგილი სწორედ არის ევროპაში.